ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ჰარდქორის მეორე ეპიზოდს. პირველი ეპიზოდი ყველას ძალიან კარგად მოგეწონათ და 10 ლაიქი ვთქვი და სადღაც უკვე 2 საათი იყო გასული და უკვე იქ იყო აგროვებული რა. 16 ლაიქზე არის ეხა, ყველას ძალიან დიდი მადლობა და ნუ მოდი დავიწყოთ, ეს ხორცები ავიღოთ. ო, მე აქ 7 ხორცი მქონია. მოვტეხოთ ესენი. ესენ. ესეც. და ჩავიდეთ ქვემოთ. თორჩი სადაა? მაგ. თორჩი ავიღოთ, ეს აგერ საჭმელი უცბად რო სჭამა და წავიდეთ, ჩავიდეთ ქვემოთ. წინა ეპიზოდში დავიკრაფტე არ ისა არმორი და ისა შილდი და ისა pickaxe. აქ ო აი მე გოლდი კაია. ავიღოთ. Golden apple-ები და რაღაცები დავკრაფტოთ. ეს, ვაიმე, ეს. კაი, ქვემოთ ჩავიდეთ. ვაიმე, ცოტა გალაგა. ალბათ არ ვიცი რატო გალაგა, მაგრამ რა ვიცი. ოკეი, არ. ა, ქვემოთ ზემოთ ასვლის აზრი არ აქვს, ეგეთ ჩავიდეთ. გოლდებია მარტო, რკინები გვინდა ჩვენ ახლა. გოლდებსაც არა უშავს, ანუ რკინები ჯობია. რკინა არა არის? აუ. ე. აქ რკინა მეგონა, კაი, წავიდეთ აქეთ. აქეთ წავიდეთ. იქითკენ ავიდეთ, ისევ იქით დავბრუნდეთ. აზრი არ აქვს იქ წასვლას. აქეთკენ დავბრუნდეთ. აი, რკინა. რკინა კაი. ქვემოთაც იქნება წესით რაღაცეები, მაგალითად დაიმონდი. ანუ ეს აქ დავდგათ. ე, ლაპის ლაზული. და ესა? ეს უკვე ლაპის ლაზულები ავიღოთ. XP-ისთვის კაია და რომ მოვაჯადავარ მე რაღაცეები და <coughs> მერე უფრო კაი იქნება რა. გოლდებიც. ავიღოთ. რა, მეტი არ გვინდა. ეს, ო, ზემოთ ხო არ ავიდი. ქევში არ მგონია კიდე რამე იყოს, თუ კი, რავი. რავი, აქ შეიძლება იყოს რამე. ძალიან ქვემოთ ჩავედი და არაფერი არა. რა სინათლეზე ვარ? -27-ზე? ნუ კაი, ჩავიდეთ მაშინ კიდე. ვაიმე. ეს რა არის? ვარდენისის რო ვიცი, მაგრამ აქ ჯერ რა რა უნდა? არა, არა მგონი აქ იყოს, პროსტა იყო ალბათ ეს. კაი, წავიდეთ. ნუ ზემოთ ავიდეთ რა, ამ ქევში არ მგონია რამე იყოს. აი. ჯობია უკან დავბრუნდეთ. უკან დავბრუნდეთ, ჯობია, მაგრამ მან ლუთი ხო არ, ჩომა წავიდეთ. ო, რას რისკო? დედო. აჩივმენტს ავიღებ ხა? და წავალ. თუ პროსტა ესენი. ხო. აქ არ გვინდა. მალე წავიდეთ უკან. ჩემ, რა ვიპოვე? დამანებით ვაიმე. მანდ 100 წელი არ ჩავალ, ჯერ. ვაიმე, მერე შეიძლება. ზომტეხოთ. ასე და ერთის მოვტეხოთ რა. კაი.. მოვიდეთ მაღლა. სადა ბლოკები? მაღლა. აუ, თორჩი დავდგეთ რისთვის მან? რკინა? დაბლა კი არა. დაბლა რკინა. დავდგათ კიდე ერთი. ქვემოთ რა ხდება? არაფერი. ესე, ავიდეთ. ეს რა, იმენა კედლებში მგონია თავი იმენა. ესე ვდეითი იმენა კეივ შევიცვალა ძალიან, მაგრამ ეს ძველ აპდეითებში ესე იყო. მაგრამ რაღაცნაირია კეივი იმენა. აჩ. ესე, ავიდეთ. ზემოთ ავიდეთ ახლა. და უკეთეს კეივს ვიპოვეთ წესს. თორე რკინის გარეშე ჩვენ არ მქონია გავძლოთ. აუ ეს რა არის? ლავაში არ დავუწათ. აქ ვიყავით ჩვენ სადღაც აქ. ავიდეთ ახლა უფრო ზევით. ზევით, იმიტომ რომ იქით. ოიმე. ვა, რას ვრისკავ? ესე. აი. ზომბის ხმა მესმის. ტუ ეს მოტეხოთ, ამას გვიგდებს? კი. ოიმე. იქითკენ არ ყოფილვარ. თუ იყავი არ მახსოვს. აი ეგრე. ოიმე რკინა. რკინა რამდენი მაქვს არც კი ვიცი და ისევ ვნახავ ინვენტარში. აჰა, მაქვს რკინა 7. 7 ჯერ არ გვიყოფა, არმორი და რაღაცები რო დავიკრაფოთ, ამიტომაც ჩავიდეთ კიდე ქვემოთ. არც არაფერი არა აქეთ. მგონი ისევ ჯობია ზემოთ ავიდეთ. ავიდეთ. აი იქიდან ჩამოვედით. მოდი. ეგ არის. იქიდან ხო, მახსოვს. აქედან ჩამოვედით. ოი, თორჩი. აუ ეს რა არის? ვერ ავედი ერთი საათი. აი რა სულ. ესე ეს გავტეხოთ. ესე. ნუ ეს ამოვედით და ღამეა. ბედია ზომბი არ მოვა ან კრიპერი. ეგ არის. Guys, შენ მაინც რო არ იწვები. მიდი აფეთქდი. ზომბთან ერთად. ჰე. ხორი. ვა. ტიპმა ერთი მაინც გამარტყა და ისე მოკვდა, ანუ მე სკელეტონი მიზღება. აქ ჩავიდეთ? ვიდ აქ. კრიპერიც მეზღება, მაგრამ სკელეტონიც ისა საში. მეორე ეპიზოდში მგონი ის სახლს ავაშენებ პატარას. იმიტომ რომ ქე ესე ვერ იმოსწინებთ. გავახარჯავთ, ამიტომაც ხეებს მოვჭრე ეხლა და სახლს ავაშენებ. ეს ზემოთ არის ხეები, ბევრი. ხეებს რომ მოვჭრე დაგიბრუნდებით, იმიტომ რომ ბევრი დრო უნდა და როგორც ხედავთ მეგობრებო, ხეები ავიღე და ეხლა აქით რაღაც დავინახე რა. ფუტკარი გვყავს აქვე,. სადღაც აქ ავიშენებ სახლს და აგერ მყავს უფორტკარი. სლქ თაუჩ ალბათ რო ავიღებთ ნაჯახზე ან იმაზე რა. ხო, თუ ავიღებ სლქ თაუჩ, შემიძლია ავიღო ფუტკრისგან. და აქ რა ხდება? დიდი არაფერი. ხო და აქვე რო რამე ის გვყავს ფუტკარი. სლქ თაუჩ თუ ავიღებ, სადმე ფუტკარსაც მოვუძებნი ადგილს. ნუ ხეები ავიღე. წესით სამი სტაკი და ეს გვეყოფა. წესით თავიდან, იმიტომ რომ პატარა სახლს ვაშენებ, ეხლა არ მინდა დიდი და ის ჯერ. და ნუ მოდი დავიწყოთ სახლის აშენება. ვაიმე, სოქენ. What? ეს აღარ ვიცი. და ეს всё. დავიწყო სახლის აშენება, შენ მოკვდი, ჩემ ტერიტორიაზე ხარ დღეიდან. ესენი მოვასვავ თავად. ეს. აუ, ნაგავი მინდა გადავყარო კიდე. ეს ეს კიდე ეს. და ნუ ესეც რა ჯერ არ მჭირდება. თუ რამე აგერა სხვა. კაი, სად გავაკეთოთ? აგერ. მთაზე ხო არ გავაკეთო ვაფშე? ე ეგერ რკინებისა და რაღაცა. წამო ერთი მთაზე ავიდეთ. მთაზე რა ხდება ერთი? მთაზე ხო არ გავაკეთო ესე მართლა? აი იქ ან სადმე, იმიტომ რომ ან მთაში ხო ქვემოთ ჩადიხარ თუ რაღაც იყინები. რომელიღაცას იმაში დაამატეს ეგ ვერსიაში. და დღემდეც არის მგონი ეგ. და ესა. ნახონ. მგონი ძალიან თოვლში იყინები, იმენად ძალიან თოვლში. თუ ამაში გავიყინები მე. არა? ე აი არა, კაი. მაშინ კაი. აა, კი, აი ამას ვიძახოდი. რო რამე ნიჩაბი გვინდა. რკინებზე მოვედი აქ. აუ. ჩემი კაი. ვაიმე. აქ უეჭველი მინდა ისა, ნიჩაბი. კურდღელი. აქ სადღაც მესი ხომ ნახეთ? მესისთან მივიდეთ აწი. გვირჩევს რამეს. აქეთ იყო სადღაც. აუ, ეგ რამდენი რკინები 1 2. იქ წავიდეთ. აუ, მაინც ვერ დავტკი ბლოკი. აი, წავიდეთ მალე. ვაიმე! მიზღება ეს. ხეები აქ თუ დავხარჯე სახლს მაგრა ვაშენებ. აა, გავტეხოთ ეს, თორე ხეები აღარ გვაქვს. ქოლები არ გვინდა ჯერ. 32 გვეყოფა ყელამდე ჯერ. აუ! აუ, ნიჩაბი უნდა დავიკროფტო მალე ეხ. სადა? კრაფტ თეიბლი სადა ჩემი ეხა სად რაღაც აქვე არის და ვერ ვხედავ. კაი დავკრაფტოთ. ნიჩაბი სადაა აგერა? ავტეხოთ. აი ეს მალე ხო ტეხობს. მგონი იგივენაირად ტეხობს, მაგრამ დაიგიდეთ. არა, მგონი მალე ტეხობს უფრო. კაი, ესე ვქნათ. ესე, ოი. მაინც ჩავარდი. ეს ჩნდება ნელ-ნელა? ესე ჭკუა იმენ. რკინა სად იყო? რკინა იქით იყო მგონი. ბლოკზე უნდა ავიდე, უნდა მეთქვა. ეს ქრექი თუ არის? აუ, ისა ხმის ისა არა. აი, აუ, არა რა. არა, ანუ მთაზე აზრი არ აქვს. ნახე, ეხა არ ჩავიძირი არა. როცა სისხლი მაკლდებოდა. მთაზე აზრი არ აქვს, იმიტომ რომ სულ ჩავიძირებთ ამიტომაც. აი, აგერ ავაშენოთ რა სახლი. აი, აგერ დავიწყოთ აშენება. მოდი ესე. ერთი, ორი, სამი. 4? იყოს 4-ზე? არა, არა, 5-ზე იყოს. ჯობი. ნუ სახლს რო ავაშენებთ, აგ იბრუნდებით, იმიტომ რომ რაღაც უაზროსავით არა. იმიტომ რომ ფერი წვალები მომიწევს და ნუ ეხა კადრს გავთიშავ და სახლს რო ავაშენებთ, დაგიბრუნდებით. როგორც ხედავთ მეგობრებო, აი ესეთი სახლი გამომივიდა. <coughs> ნუ დასაწყისისთვის არც კაია და არც ცუდი. სადღაც ერთი ხეები კიდე არ მეყო და რაღაცეები და ერთი 20 წუთი ვაკეთებდი და ნუ შიგნიდანაც განახებთ, აი ესეთი არის. აი ესეთი არის ფურნისები გავაკეთე ესე. ჩემს მთებში ჯერ არაფერი არ ჩამიდია, მოდი ჩავდოთ ეს რაც აქ გვჭირდება, ესენი. ეს პატარა საძინებელი გავაკეთე აქით. და ნუ ხო, მეტი არაფერი არ გამიკეთებია რა. და მოდი აქ მოვრჩეთ, ძალიან დიდი ვიდეო რო არ გამოვიდეს. ძალიან დიდი ვიდეო რო არ გამოვიდეს და თუ მოგეწონებათ ვიდეო დაალაიქეთ შემდეგი ჰარდქორის ვიდეო გამოვა 15 ლაიქზე, 15 ლაიქზე და ნუ ბაბაი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.